გუმატი ერთი და ორი, უდიდესი სიძლიერის ობიექტი, რომელიც რატომღაც საქართველოსი აღარ არის. უნდა ამიხსნას ვიღაცამ რატომ ქონდა საქართველოს და აღარ აქვს ეს ობიექტი. რას გულისხმობთ? არ ფლობს საქართველო, ფლობს ენერგოპრო. გამზადებული ჰესი, რომელიც თუ რაღაცა 50 მეგავატი წერს დღეში 50,000 დოლარს. პერსონალი, რომელიც იქ მუშაობს, დღესაც ის არის, რომელიც მაშინ მუშაობდა, როცა პრივატიზება გავაკეთეთ. უბრალოდ მითხარით, 50,000 დოლარი დღეში cash flow საიდან აგვაქვს, რომელიც საწარმოდან? ჩემი აზრით არ უნდა მოგვეხდინა. იმიტომ რომ რა არ ცით, რაღაცა რო გაქვს, იმის მოხმარება ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე აშენება რაღაცის. დაგიტოვეს იმ ოხერმა კომუნისტებმა და შეერგე მაინც. ფულიც კი არ დაგვიხარჯავს, ისე მივიღეთ, ხო? და ნუ არ ვიცი, არ მესმის, რაღაცებს ვერ ვიგებ. ქალბატონო ბელა, ამას ვერ ვხვდები, რომელიღაცა ეკონომისტმა უნდა ამიხსნას, რას ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ბიუჯეტში დღეში 50,000 დოლარი აქვს შემოსავალი ერთი დანადგარიდან და ეს უნდა გაასხვისოს და ეს 50,000 მიდიოდეს კერძო ჯიბეში მით უმეტეს სხვა ქვეყნის. აი, უბრალოდ ამას ვერ ვიგებ ვერანაირ. მესმის ძალიან კარგად კერძო სექტორის სიძლიერე, მათ ძალიან კარგად იციან საქმის კეთება, მაგრამ ის რაც სახელმწიფოს კუთვნილია გავაჩუქოთ, ეს არ არის ეს არ არის კერძო სექტორის მხარდაჭერა. სხვანაირად უნდა დაუჭიროთ კერძო სექტორს მხარი.